კახა ბარათაშვილი კონტროლის პალატის ბრალდებას აღიარებს და აცხადებს, რომ მან საკუთარი თანხით შეიძინა საჩუქარი. საქმე ეხება აღდგომის დღესასწაულზე მოსახლეობისთვის თითო 9 და 20 ლიტრი ღვინის დარიგებას. ამის შესახებ მეცხრე არხი ჯერ კიდევ ერთი ტვისტინგი იყვებოდათ. კონტროლის პალატის განცხადებაში ნათქვამია, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრმა კახა ბარათაშვილმა ორგანული კანონი დაარღვია და პარტიის სასარგებლო 7920 ლარის უკანონო შემოწირულობა განახორციელა. მონიტორინგის შედეგად დადგინდა, რომ რუსთავში მოსახლეობა საჩუქარი რუსთავის საგრებლოს თავმჯდომარის მოადგილემ ბარათაშვილმა საკუთარი სახსრები დაურიგა და ამ პროცესის ორგანიზებაც თავად განახორციელა. კონტროლის პალატის ეს მოთხოვნები ჩვენთვისაც ვარ მოგატყუოთ ძალიან არასასიამოვნოა, მით უმეტეს როდესაც რაღაც სიკეთეს აკეთებ და შემდგომ ასე გიბრუნდება ადამიანს. თუმცა ამას კანონი უნდა. Ну, მაგას ვამბობ, მე კანონმორჩილი ადამიანი ვარ და ამხრივ, რა თქმა უნდა, დავემორჩილები იმ ყველაფერს, რაც კანონი, რასაც კანონი გადაწყვეტავს, მაგრამ რომ გითხრათ, რამდენი ცხვარი დაგვიწერა? Ну, რამდენიმე სული იყო, რამდენიმე სულზეა ლაპარაკი, გაწერილი მაქვს ეს ყველაფერი, განმაცხადე. თქვენი ჯიბიდან? რა თქმა უნდა, ჩემი ჯიბიდან.